თბილისის მერი მზადაა საქართველოს ახალ მთავრობასთან ითანამშრომლოს, თუ ეს ინიციატივა ხელისუფლებისგანაც წამოვა. მერიაში გამართულ ბრიფინგზე უგულავამ განაცხადა, რომ პოლიტიკური ნების არქონის გამო არ შეიძლება ისეთი მნიშვნელოვანი პროექტის შეჩერება, როგორიცაა შემოვლითი რკინიგზა. მისივე თქმით, აუცილებელია გაიმართოს კონსულტაციები თბილისის ტრანსფერის 50 მილიონით შემცირებასთან დაკავშირებითაც. მე განვაახლებ ახალ მთავრობასთან კონსულტაციას იმისათვის, რომ თბილისის ტრანსფერი 50 მილიონით არ იყოს შემცირებული და თბილისის ბიუჯეტი არ შემცირდეს. მეორე, უმნიშვნელოვანესია, რომ ჩვენ დავიწყოთ უკვე საქმიანი საუბარი შეჩერებული შემოვლითი რკინიგზის საქმიანობის გაგრძელებასთან დაკავშირებით. არის მთელი რიგი მიმდინარე საკითხები, კონკრეტული საკითხები, ის საკითხები, რომლებიც თბილისელებს პრობლემებს მოუხსნის და არა შეუქმნის. ამ საკითხებზე ბუნებრივია მე მზად ვარ ვითანამშრომლო თითოეულ სამინისტროს, ისე როგორც მზად ვიყავი აქამდე ვერ ვხედავდი მზადყოფნას ცენტრალური მთავრობისგან. თუ ეს დამოკიდებულება თბილისის მიმართ შეიცვლება, მე მხოლოდ მივესალმები.